შალვა შემოატარა აქ ბურთს ფეხი, 1 მეტოქეა მის ძნამდე, კარგად ჩადგა კორპუსი, უფრასი სტრაფე აკრიფა, სინათლის სიჩქარით მიიწევს, წინ შეიძლება გამჭოლი გადაცემა, ასეც ხდება, მიიღო ეხლა ცხადაძემ ბურთი, ერთიც რომ მოძრაობა შეიძლება დარტყმა, არა, ისე მოტეხა მთლიანად გუნდი გააცურა, რა დროული იყო დარტყმა და გოლ! რა კარგი იყო ამ მომენტში ცხადაძემ.